მოგესალმებით, ჯორჯიან გეიმერსი და ვაგრძელებთ Minecraft-ს ისევ. ესე იგი, ცოტაც ორი დღე დაჭირდა ჩართული რომ დავტოვე და ერთი 12 დრამის გამოცვლა ლავის, მაგრამ ეს ქორი მორჩა ჩემი და გავაკეთე რამდენიმე დოლი რომ წავამიღო ეს მატერიალები, რაც გაკეთდა. ესე იგი, ახლა რა მოხდა? ის ერთი ჯესტი რა თქმა უნდა არ ეყო ყველაფერს და ამიტომ დავალაგე ბერლები და item დაქტებით ფილტრებში გავუში. რამდენიმე item-ი რაც ბევრი მოდიოდა, ესე იგი მე დავალაგოთ რა ამოვიღეთ. ესე იგი ეს არის თავარი ჯესტი, რომელიდანაც ამოვიდა ყველაფერი. შემდეგ lead ore, ეს არის coal, appetite, ეს არის კინა, flint, საჭიროა ember ხო თონ კრაფტის და ეგერ რა ქვია ეს რა არის tin. და აგერ redstone, copper და aluminum. და ეს ყველაფერი მორჩა. და ესე იგი ეს დოლიები შეიძლება სადმე უკვე გადავყარო ადგილი სადაც იქნება. კიდე კაი EPM-ის ეკეთება და რამდენიმე რაღაც დაჟე არ ჩაეტია და ისიც ამოვრა. და ესე იგი ახლა როგორც ხედავთ აქ გვაქვს საკმაოდ ბევრი მატერიალი. ну, ამდენი ამოვიღე რა იყო. მოკლედ. ახლა წავიდე თუნდა და ის ქორი უნდა ავიღოთ იქიდან. მაგრამ სანამ იქ წავალთ. ამ კრიპერს რა მე უნდა მოუხერხოთ. так, ესე იგი დავიძინოთ. სანამ ასე და წავიდეთ და ის ქორი ავიღოთ იქიდან და თან შეხედავთ რა დღეში აიქაურობა. კონი აქეთ იყო და წავიდეთ და ავიღოთ ქორი და ყველაფერი რაც დავდოვე. მიკროფონი რაღაც. вот. ასე ჯობია უფრო ახლოს იქნება. და აგერ მოვედით და ამ item დაგდებს, აგერ ავიღებ ეს დრამის დაცლილია უკვე. ამებშიც აღარაფერი აღარა. trash can გამოგვადგა, ზედმეტი cobblestone და რაღაცები არ აგვიღია. და როგორც ხედავთ, ყველაფერი გატანილია და ამ წყალს მე რამეს მოუხერხებ თუ საჭირო იყო, მაგრამ არ ამგონია კიდე მეორეთ მოვიდე. ამ ხელა არია არის ამოთხრილი. так, ავიღოთ ეს გენერატორები, ასე შეგვიძლია აღება, არა. ესეც. და speed upgrade-ები გავაკეთე, რომ უფრო სწრაფად მიეწოდებინა ენერგია. რომ ჩადებთ ამ transfer node-ებში ასტრაფებს. და ამას რომ ახსენ ნელა ამათ დაშლამა დაიწყოს და ნელა დაიშლება. ძალიან კარგია. და ეს დრამიც ავიღოთ, ხო აქვს ადგილი, კი. სლევერებიც ავიღოთ. და შემდეგი ასეთ ქორის მეორე თაღარ დავიდგა, იმიტომ რომ გონი საკმარისი მატერიალი მოეპოვებითვის, რომ უფრო ადვანს ტიპის ქორი დავდგა, ან თუნდაც კომპიუტერ კრაფტით რამე ისეთი ადვანს აპარატი გავაკეთე, რომელიც გადაივლის და უბრალოდ ყველაფერს გათხრის, მაგრამ მანამდე ჯერ კიდევ დროა, იმიტომ რომ საკმაოდ ცოტა ბევრი მატერიალი მოვაგროვეთ. აქ კრიპერი აფეთქდა, ახაც. მე მომპატიეთ ერთ სამი ძალიან დაცხა. ესე იგი. ფუ, დაანცხელა. აჰა, ვიცი. პირველ უპირველეს ყოვლისა რაც მინდა გავაკეთო არის რომ წავიდე ნეზერში და მოვიპოვო რამდენიმე blaze rod და აგრეთვე ender pearl. იმიტომ რომ გავაკეთო ეს რა ქვია ender chest-ები და ასე შემდეგ. მაგრამ ამისთვის მინდა გავაკეთო ასეთი რაღაც, რომ შეგვიძლია thinker's construct-ით item-ებს დავადოთ luck and looting. ესე იგი luck looting is it sorts დაადებთ მობებს რომ ხოცავთ მედის უფრო მეტი დროპები. და pickaxe-ს რომ დაადებთ, როდესაც mining-ობთ, უფრო მეტი რაღაცების
ანუ ერთ დაიმონდიდან შეიძლება ამოიღოთ 2 ან 3. მოდი არ. საჭიროებს წავიდა. Ну, может, мне мчirdeba looting, потому что эс блейзродების дропи საკმაოდ არასტაბილურია და looting 3 თუ დავადე ამ შემხვალს შესაძლებელი იქნება, რომ ერთი ბლეიზროდის მოკვლით გავაკეთო რაღაც რა შატლახი ნახე. აჰა, кай დამიგდენ უბრალოდ. Эро ერთი ბლეიზის მოკვლით გავაკეთო რავი. სა 2 ან 3 ბლეიზროდი დამიდროპოს ამიტომ. ამ ლაპის სულ დავხარჯავ იმაში, რომ ლუტინგ დავადო ამ ჩემ ხმალს. არ ვიცი რამდენი ლაპისი ჭირდება იმისთვის, რომ ლუტინგ 3 იყოს, მაგრამ რაც იქნება, იქნება. ჩემ გონი საკმარისია იმისთვის, რომ а, как раз. Сеги, როგორც ხედავთ, looting 3 აქვს ამ ხმალს. Да, ხმა წავიდე უბრალოდ ნეზერში და იმას აქვს, რა ქვია. დავხოც რამდენიმე blaze, მაგრამ რისი მოდით Minecraft-ი, რისი მოდით Minecraft-ია თუ მე არ გააძვიდა, ხო? ესე იგი, როგორც გახსოვთ, გავაკეთეთ აქ რამდენიმე დოლი. მაგრამ შეიძლება ეს დოლი დააფგრეიდოთ და გააკეთოთ diamond დოლი. ის შეგეძლება სპონერების აღება და გადაადგილება. ამიტომ წავალ ახლა 1.5-6 დაიმონდ დავითრიოთ და წავალ და იმ რა ქვია სპონერებს ავიღებ და გადმოვიტან უფრო ეს ადგილას, სადაც შესაძლებელი იქნება მარტივად ბლეიზების მოკვლა. ამისთვის დავითრიოთ ერთი, რავი, 4 სტაკი კობლსთონ, რომ რამე მოვაშენო და გადავიდეთ ნეზერში. საჭმელი მაქვს რამე? მოდი შევწვათ ეს და გავაკეთოთ საჭმელი. რო ჩიკენ, რო ბიფ. და ვიღაცამ ტელეფონს მიფეთქებს. სიახლავე დაუბრუნდებით. ესე იგი, მე მომიტევეთ, დაუბრუნდი. და რას ვაკეთებდი? ხო, მაგა დავსულიყავი ნეზერში, რომ იმას ექნა, მაგრამ საჭმელი უნდა ამეღო აქედან. ვიყოთ ეს საჭმელი. და რაც არ გჭირდება, ჩავყაროთ აქ მაგალითად ეს მე. აკვეს. და ეს მეორე კრისტალ ჩესტ, რომელშიც ვაგროვებდი რაღაცებს, ეს უნდა მოვიშოროთ აქედან და წავედით ნეზერში და იმედია, ესე იგი, looting 3-ით ახლა ამ უობას რომ ვკლავ, როგორც ხედავთ, დამიგდო 3 string და 3 spider eye. ნამდვილად ღირს looting-ის დადება ხმალზე. ეგ გადავედით და იმედია სადმე ახლომახლო ვიპოვით blaze spawners. სიახლოვეს უბრალოდ მახსოვს სადღაც იყო fortress-ი. რადგან magma cube-ებს ვხედავ, უნდა დავასკვნა, რომ სადღაც აქ ახლომახლო არის fortress-ზე ჩანკები თუ დაუნლოუდდება. ფრიად გამეხარდება. აი, მოდი აქ შე. ну ესეც რომ მოუკლათ. ესენიც გამოდგება magma cube-ები და რაღაცები. აა, ორი magma cube-ი გვაქვს. უუ, მე ეს არ მინდა მექნა. так, на, как раз fortress-ით შევედით. так, ნახოთ რა ხდება, ესე იგი აქ. blaze-ები გვინდა ჩვენ, ხო? ну, just. сейчас я უნდა horse armor მოდი Minecraft-ში. ეს wine-ები, დავკრუგებით ამ. так, blaze-ები, სად შეიძლება იყოს? მინიმებზე უყურებ და იდეაში უნდა გამოჩნდეს სადმე, ხო? დი, ეგ რაღაც fortress-ი ჩანს. так, ეს wisp-ია, რომელსაც მივადონენ ბელგერებ და სანაბარემოსულები ვარ, თავიყოთ ეს არ დაითიც. საიდან უნდა მივუდგე იმ Nether Fortress-ს? არ ვიცი, ასე წავალთ, როგორმე აქ რამეა არ არის. Blaze. О, Nether World. აგურებოთ ისეც.
Так, рари. А, нагавы. Ай-ай-ай, блейзовый за 20 лет, сак. Maybe. Ага. А вот даже визерский элегонит. Сами Blaze Road макс, маграм висра чемпионат Европа сами, там спаунер и спауна минда. Так, а видят все мутмоды. Перевалт. Пока дуйповый спаунер садмеда, мовал. Брундит, да, уйповый первый спаунер. Да, парень, вам этот Ивадон и Белгереп. Да, Diamond Dolit, чегузли, а вот эс. Да, если вы гуэдеба слоун, если там я не кутик. Маграм дида тармокондас пренисимазе. Амитон. Завал тайкнеп 50 мм по вот. Татана вакрое плейзродепс. Маграм исеро армокуле. Карге уко чуть мэти кокс. Ну, горд хэдав. Лутинг. Гуд инчэнт. Та марталия даж да ухрад лаписи. Маграм ара ушавс. Таурия сак месакатипс. Так, а когда рушишь видеть, да вина хейс кобалт и маграм, мезари баха им сагава. С блейзроди ми вакуа тагер, да скелетониц, с храмети блейзроди укуярис. Тисе момент так чурдеба незер кварцец. И мисту из ракуя. И рагат из тюс. Все как это вот смена. А мы там. Вигота, вигота генец. Майнинг фэт игру мадевс. Нел деби маграм, а рауша с огурме кабуц леп. С чем тут Shift Z даже рад стали, они зати рад стали, что идёт бадаги мартот. Да, тисе карги рад стали кос. Да. Burning Blossom, who cares? Да не вакуум это шуити. И кидает, кстати, там вот тебе бьем плейзе, бьем территория задай. Эртис спаунерит ром машовнина. Тут не яка, и там. Оздаори. Она. Ну-ка, я мерт спаунер сейчас не копинь, потому что мы добрым портали, да, ахлаве мобал хаос. Как вы копила? Да, модира окунатицы с дегенератой багрублеби, мы вот куда так идем. Майнцера перши яркутир дева. Да, гавашену тасетировать. И медиа из отхиста гима опа, тувара да незер рекит гава гетеп. Так, да, теорис, сами, типа тарац, отахивит гава гетот. Та чем нервы пецмок медеб за спартикул эффектов и маграм расита. Мере. А сергава кетут сахурави. Да, эскет лебе я могу вообще, но так это кидан.
ასე და გავაკეთოთ ასეთი რაღაცა. Да, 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 что не full dolly. Да, да, вот так spawner. Да, кавицет. Да, внахот качдебиан ту ара. Марамде вчамот ჩვენი საჭმელი, რომელიც რაღაცაკ უნდა იყოს. А. Როგორც ჩანს, შემიჭამია უკვე. Окей. А. А, гаштит ახლა. Окей, რაღაც. О, აქ, ო. А, ну, это ванила წესია რაღაც რო. რაც გარკვეული რაოდენობის ბლოკებთან. Ау. გარკვეული რაოდენობის ბლოკებით უნდა მოშორდე რო იმას აქვს რა ქვია დაისპავნონ. მე და ვანილა ვერ ვართ ხოლმე კარგად. Ну-ка, ეს აქ იყოს და აქ მე მოვალ და როც დაგჭირდება. Ау форма of tumblers. და მანამდე გადავიდეთ უკან. Так. Сплейзერები ჩავყაროთ აქ. კობალტი გადავადნოთ აქ. და ამდენი ნახში რო გავჩდეთ, მოდი აქშენ. და შევყაროთ აქ. ესე შევყაროთ აქ, თუმცა ძალიან იდიოტობა გქენი ახლა ეს რო შევყარე. იმიტომ რომ ეს furnace high temperature generator-ი რაც უფრო მეტი ტემპერატურა იქნება, რაც უფრო დიდ ხანს მუშაობს, მით უფრო მეტ ენერგიას გამოიმუშავებს და როგორც ხედავთ, ცოტა ჩავაგდო, უკვე აღარ მუშაობს და ეს 80 RF verdict-ს გამოიმუშავებს. და მაინც მუშაობს. Так. ესე იგი, დავკნოთ. მოვიფიქრებ რა დამავიზე რა უნდა გამეკეთებინა და ახლავე. გამახსენდა უნდა გავეკეთებინა Applied Energy Sticks-ის რაღაცები, რომ ეს ყველაფერი შევინახოთ და არ დაგვჭირდეს ასე ბერლებით განლაგება. იგი თავიდან პირველ ყოვლისა რა გჭირდებათ არის ME controller, რომელსაც ჭირდება Fluix Crystal, Redstone, bla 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 რაღაცები. ამიტომ დავითრიოთ აქეთან ერთი stack-ი, ეს ერთი stack-ი Nether Quartz-ით გვაქვს და ერთი stack-ი Redstone დავითრიოთ. და ესე იგი გავიდეთ აქ და ამისთვის გჭირდებოდა 4 ცალი Fluix Crystal 1 2 3 4 და კიდე გჭირდებოდა Advanced Processor, რომელსაც ჭირდება SSS, რა კაი. ესე იგი, სილიკონის მისაღებად შენ უნდა გავაზროთ Certus Dust ან Nether Quartz Dust. ამ შემთხვევაში Certus Dust უფრო მეტი გვაქვს და ამიტომ შევყრით აქ და ასრო გაატნება მიიღება სილიკონი. მე რაც გჭირდება არის cutting knife, quartz cutting knife, რომელსაც დაგჭირდება ერთი S TS სწორად მახსოვს. არა, ორი ჯოხი გვინდა. ინვენტორიში ჩემთან რა ხდება, ნუ მკითხავთ, არც მე ვიცი. აა quartz cutting knife გვინდა. ესე იგი, ხო. ასე და quartz cutting knife-ც არის. მე ეს სილიკონი რო გაკეთდება. გავიღებ თამას და უნდა გავაკეთოთ ასეთი რაღაცა რო. Diamond, redstone და sorry redstone. Shift click-ი არ მოჟავს, იმიტომ რომ damage value აქვს ამას. და შემდეგ ამას შევუშვებთ furnace-ში. თუნდაც აქ. და ეს რო გამოწვა მივიღებ diamond chips-ს და მე გჭირდება 4 ცალი iron ingot, რომელიც აქ უნდა გქონდეს. ეს გაკეთდა. და ხაქ დაბლოდებით და უს გაიჩიტება. და მოდი ამ კუთხეში დავდგავ ამ ჩემ EMI სისტემას და მე შეიძლება გადავიტანო ჩორდი უზნაეთ. ა სადახარ ახლა. ჯერ დაგერალ. ესე იგი EMI კონტროლერი არის გავაკეთეთ. და ამ EMI კონტროლერს რა თქმა უნდა ჭირდება ენერგია. ალბათ აკეთებ. ხა ენერგია საიდან? ესე იგი როგორც გახსოვთ თქვენ წავედი პლეიზერდების საშუალებით და კაგრაც მაქვს ორი ender pearl. მაგრამ საკითხავისა თუ მაქვს ამდენ ჭირდება თითო უნდა თითოს ხო?
ვულ. სადმე შეიძლება მქონდეს თუ არა დავწავე და რამდენიმე ცხვარი მოყვა. ორი ვულ გვაქვს. გვჭირდება 4 ოფსიდიონი, რომელიც არის იგერ, და ორი კოლდრონი. так, არა პრობლემა. ესე იგი ორი კოლდრონი გვინდოდა, ანუ 14. დროპ ორი კოლდრონი გვაქვს. და გვჭირდებოდა კიდე 4 ოფსიდიონი. და ეს ენდერმენ სახეს იძრობს და what the fuck 4-ს და გამოვიდეთ და გავაკეთოთ აგერ ორიცალი ენდერ ტენკ. так, ესე იგი ის 4 ლავა გენერატორი ისევ არის აგერ და როგორც წინა თქონდა, მოდი ამას ზოგურ გავაკეთოთ ახლა, რო ძალიან უშნოდ არ იყოს. ესე იგი ეს ენდერ ტენკ რო დავდგა აქ, მეთქი დავდგა. სა მოდი ცირა ვქნათ. ეს გენერატორები დავდგათ ისევ ასე. ყველაზე efficient პონტიეგა. და ისევ transfer node-ებით გავაკეთოთ. არა. მოდი გამოვიყენოთ მეცარება, ახლა მე ისინი სულ უნდა გამოცვალო. იყოს transfer node-ებით გავაკეთოთ. PDS-ში უნდა იმუშაოს. წერით და რიგით. ესე energy transfer node-ს დავდგავთ ასე. ან და რა ვიცი. ესე გავაკეთო. და მე რო ეს MI კონტროლერი დავდგა. მაგალითად. როგორ გავაკეთო ახლა ეს, რომ ძალიან უშნოდ არ იყოს და მე გადაადგილება ცოტა მარტივად მოვახერხო. ასე რაღაც რო გავაკეთოთ. დავდგა 4 ცალი ეს და თავზე დავადოთ ეს, სადაა საგენობაშია transfer node და მე გადავედ bet mode-ში, როცა დავაპატარავდეთ და მარტივი იყოს უფრო ყველაფერი გაკეთება. так, შეგვიძლია დავდგათ ჩვენი ender tank, რომელსაც წავალდა იქ core-ზე დავდგა, core-ზე კი არა, mining pump-ზე. და აკეთოთ ჩავყარე fluid აქტები. კი. და მას fluid აქტებით შევერთებთ ასეთნაირად. ანდა მოდი ისე გვქნათ. მე არ ჩანს მაგრამ მაინც. ასე რომ გავაკეთოთ. და ამას რომ დავრაით კლიკებ ცარიელი ხელით. ვებრია. აა, ეგარა. აუტპუტ მოუჩი. ახლა უნდა გადავიდეთ ისევ ნეზერში. წავედით ნეზერისკენ. გადავიდეთ. ეს pump დავდგი აქ. დავადგათ თავზე ეს. ოუ, lighting. და როგორც ხედავთ, skyso. და რო გადავედით აქ უკან. და შევედით სახლში. ეს თუ დავინახოთ, რომ ეს გაივსო და ლავა გენერატორებში არის ლავა. ძალიან კარგი. მე ამ energy pipes ავიღებ და გამოვიყვანთ ასე და დავწავიდა ეს. აა
უნდა იყოს ჩვენ დაფას რაც არის так სადღაც ხო ჩავყარე მე ჩემი ქავერები და რაღაცები ადრე რო გავაკეთე ეხა ეგენი უნდა ვიპოვოსაც ჩავყარე ოტო ეგერ არის ეს არ გჭირდება და ამ ქავერს ავიღებთ დავდებთ ერთ აქ რომ ამ გენერატორს არ შევერტეს მეორეს დავადებთ აქ და hollow covers დავდებთ აქ ის შემდეგაც თუ დავადეთ თავზე ემი კონტროლერი უნდა ჩაირთოს წესით კი როგორც ხედავთ ჩაირთო ძალიან კარგი ესე იგი შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ applied energy sticks მე რა გჭირდება ემი drive რომელსაც გჭირდება რამდენიმე ესენი კაი გჭირდება ოქრო გვაქვს gold or ავიღოთ რამდენიმე და შევყაროთ აქ რო გადადნეს აქ აღარ გვქონა ორი ცალი გვაქვს დარჩენილი ბრაუშებს ეს coal ავიღოთ და აქ შევყაროთ ну ეს დროებითი ამას უმო უშვილოცა ალბათ შემდეგ ეპიზოდისთვის იქნება ის გასაკ ავტომატურად რო შემოდის ორ რო გადამუშავდეს მაგის კეთება так, ესე იგი ეს ოქრო აღარ შემოდის, სადაც ცნება, იქაც ცნება, ძალიან კარგი. და მე სილიკონიც უნდა გქონდეს აქ ხო ცოტა კიდე. კი. და ეს ოქროც ავიღოთ და გავაკეთოთ რამდენიმე ცალი ეს gold, redstone, სილიკონი და quartz cutting knife. გვაქვს 13 ცალი ეს. და შევყაროთ აქ რო მეთქი შევყაროთ. რო გადადნეს, რო გავაკეთოთ რამდენიმე ემი კონტკერ და ემი drive, ამისთვის დაგვჭირდება კიდე სკივრები. მოდი მოვაზოთ, ერთი გვინდა ჯერჯერობით მაინც. მე და მათემატიკა კარგად ვარ. ერთი რომ. так, შევხედავთაბა, კარგია. რამდენი გჭირდება თვითონს? 2. ანუ 4. ასე 2 glass და 4 iron თვითონზე, ანუ 8 iron გვინდა. და 4 glass თვითონზე იყო? არა, 2. ასე და ეს ყველაფერი უნდა გქონდეს იმისთვის, რომ გავაკეთოთ ეს ემი drive-ები. 2 წელს რატო ვაკეთებ შემახსენეთ? შენ ერთიც გვყოფა ორი რა გჭირდება. სტიკ ვაა. და ამ ემი drive-ს მიუგდებთ აგერ. და შემდეგ უნდა გავაკეთოთ ესენი. ემი სად არის? 4K storage-ები. ამ storage-ი ესე ესენი წარმოიდგინეთ როგორც არის რაღაც disk drive-ი და ამ დისკებს რომელთაც დაგკრაფტოთ შეგიძლია შეინახოთ თქვენი აიტემები. და არსებობს რამდენიმე დონე ამ storage-ის, მაგრამ შუა არის რაღაც 4K storage და რაღაც დაფრინავს შემოთახშიას ნერვს ნიშნის და შეიძლება მოკვდე. ესე იგი ამისთვის ჭირდება ესენი storage cells 4 core და 4 ესენი თვითონ. კონი საკმარის მასალები გვაქვს მაგისთვის და ესენი უკვე ინვენტორიში აღარ მეტევა ბლიად. და ეს იგი ორი ცალი მოკვდი შეფოთო. 4K storage ჭირდება ეს как раз მგონი ამდენი გჭირდებოდა მაგრამ მგონი 12 გავაკეთე და storage segment-ები რო გავაკეთოთ ჭირდება კიდე glass გვაქვს და რა გვაკლია storage segment redstone redstone ავიღოთ კიდე ერთი stack-ი redstone-ის მაინც ბევრი გვაქვს 4K storage და storage segment აა ორი storage segment-ი არის და 4K storage რო გავაკეთოთ კიდე გვინდა რამდენიმე glass და რამდენიმე iron. так, ესე იგი ემი რას ვაკეთებდი 4K storage. აა ესენი გავაკეთე, არის დაგება, მაგრამ შეგიძლიათ მოყვიოთ აგერ და 4K storage-ები ჩაყაროთ და როგორც ხედავთ, ორივე დისკი აქ გაკეთდა. მე
ნუ ეს ორი სტორიც ცალ იყოს ჯერჯერობით და კომენტს არ გჭირდება. შემდეგი რაც გჭირდება გავაკეთოთ არის ემი crafting terminal, რომელიც გჭირდება ერთი access terminal, conversion matrix, basic cursor, bla bla bla, flux dust, nether cursor, status cursor, stressa. მაინც გჭირდება რომ რამდენიმე polarize-ი გავაკეთოთ იმას რა ქვია ჩვენ status cursor dust. ამიტომ output-ებს გავუტიშავ რა არ იმას აკნას რა ქვია უცბად არ გაუშვა smelting-ში და silicon-ი არ გამოვიდეს. Certis Cortastis გვაქვს. ავიღოთ ნახევარი სტაკი და Nether Cortastis და Redstone-იც არის. დავიღოთ ახალი სანამ ეს გაკეთდება. აგვინდა კიდე Emi Drive არის, დისკები არის, ხო, crafting terminal. ანუ ეს თალ შეადვილია, access terminal-ი, გასაკეთებელი conversion matrix, ეს გვაქვს, ეს გვაქვს, ეს გვაქვს, ეს ყველაფერი გვაქვს იდეაში. და так, ასე იგი, Nether Quartz Dust, Certis Quartz Dust და Redstone Flux Dust. ძალიან კარგი. მე რა გჭირდებოდა კიდე? Crafting terminal. Certis Quartz Dust. ზუსტად გამიკეთებია, რამდენი გჭირდებოდა. Интересно. conversion matrix არის. ემი კაბელიც ჭირდება, ხო? ემი კაბელი გავაკეთოთ რამდენიმე. ასე და იქნება ხოლმე მაინც მაქვს ყველაფერი რომ გავაკეთოთ. კი. და მე რა უნდა გავაკეთოთ ერთი crafting table. სათემო მომაშორეთ აქედან. crafting table არის და crafting terminal ეცმსადა. The crafting terminal-ს დავადგავთ აგერ და აქედან შეგიძლიათ აიღოთ თქვენი აიტემები და როგორც ხედავთ ახლა ეგრო ჩავყარო Certis Quartz Dust, აგერ არის. და აქ თუ შეხედავთ, 1.33 და შეგვილი აიტემის ტიპისგან ერთია გამოყენებული და 4 მეგაბაიტიდან 95 ბაიტია და 4 კილობაიტიდან უფრო სწორად 95 ბაიტია დაკავებული. და ხა თქვენ შეიძლება იკითხოთ კი, მაგრამ ეს ყველაფერი როგორ შევიყვანოთ ამ სისტემაში? ჰაჰა. ამისთვის დაგჭირდება import bus. იგი import bus-ები გამოიყენება იმისთვის, რომ შეიტანოთ, შეიყვანოთ ეს სხვადასხვა აიტემები თქვენ სისტემაში, რა ქვია, ემი სისტემაში. და იგი import bus საჭირდება sticky piston. რომელიც იმედია მაქვს slime ball სადმე, ან რამე მასე მაგდაგვარი. და slime ball-ზე საძებნა. ან raw rubber mines. rubber sapling, აგერ, ჰუჰ, კიდე კაი. და პისტონები მაქვს კიდე სადმე შემონახული. ემი ინტერფეის conversion matrix ჭირდება ამას და ამას ჭირდება რამდენიმე ის კიდე გავაკეთო. იგი მოდი გავაკეთოთ 5 ცალი კიდე. და შევყაროთ ისინი აქ რო გადამუშავდეს. და პისტონის შეიძლება cobblestone planks redstone და iron. ესე იგი პისტონი გავაკეთოთ ორი ჯანდაბას და sticky piston-იც გაკეთდება აგერ. ეს პისტონი რა შეიძლება და შევინახოთ აქ. მერე აგერ არის ეს და conversion matrix-ისთვის გვაქვს კი ყველაფერი. მე რა ემი interface-ისთვისაც გვაქვს ყველაფერი. ამისთვის გვაქვს ყველაფერი და მე ამას ვერეთიანებთ ამასთან და გავაკეთებ precision import bus-ზე. ეს საშუალებას მოგცემს, რომ სტაგებით შევყაროთ ყველაფერი და უფრო გაგვიმარტივდეს. ესე იგი, ასეთნაირად გავაკეთებთ ამას და ავიღებ ჩვენ დოლის და აგერ დაუდგავთ ამას.
Так, შევალთ და move text times მიცემთ. Да, როგორც ხედავთ, ეს ყველაფერი აქედან იყრება და შედის ჩვენს EMI სისტემაში. Да, ზევიდან შეგვიძლია დასაერთოთ აიტემები. ხომ მე მაინტერესებს თუ მეყოფა ადგილი იმისთვის, რომ იდეაში უნდა მეყოს, იმიტომ რომ რავი, არც ბევრი აიტი, იმიტომ რომ ეს EMI სისტემა შეგიძლია დამატოთ, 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 ну, რა თქმა უნდა, ენერგიის ის, რა ქვია, ხარჯი იზრდება, მაგრამ ამ პატარა ერთისკში ამდენ რაღაც ჩაედია. ძალიან კარგი. მე რადგან ბერლებიდან ამოღება აიტემების ხოლმე ხდება ქვევიდან, ავიღებთ ამას და დავადგავთ თავზე. და უკვე აღარა. ეს ყველაფერი ამოვიღეთ და ჩავყარეთ აქ. იგივე ასე. როგორაა ჩვენი storage? კარგად. და ეს applied energetics არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მოდი, რომელიც კი აქ შექმნილა, რა ვიცი. იმიტომ რომ storage პრობლემას ყველაფერს ჭრის და ყველაფერი არის ერთ ადგილას იმის მაგივრად, რომ ჩესტებში იქეკო და ეწიო რასაც დატოვა. და ძალიან ისეთია. და აგრეთვე შეგიძლიათ თქვენ ყველაფერს რომ ხედავთ, მაგალითად გვინდა გავაკეთოთ, რა ვიცი, ლაპისლაზულის ბლოკი მაგალითად. და shift right click, კიდე shift click და თუ გაქვთ მასალები გაკეთდება. მაგალითად კიდე როგორც ხედავთ აგერ მაგალითად block of diamond ავიღოთ shift click, აქედან იღებს ყველაფერს და აწყობს აქ. და დაკრაფტოთ ძალიან ისეთი მარტივი ხდება ყველაფრით. და ესენი ყველაფერი უნდა გადავიტანო აქ. так, ეს ასე. ალბათ ამასაც გადავიტან. ერთი ერთად მოდი აქ. და ეს დოლი ძალიან გამოსადეგი ფეშია, მინდა ვთქვა. და გამოს მე დავლეწავ ერთდროულად. storage-ში როგორ ვართ? ეს იმსება, მაგრამ მეორე კიდე ცარიელია. კარგია. ეს თოვი ესეც ავიღოთ, დავდოთ აქ, კვერაც თოვნი შევაგდოთ და დაგვრჩება ეს ალუმინი და კოპრი შეზაგდები. ასე, ესეც დავდოთ აგერ. ესეც მივაგდოთ აგერ. storage ეს кайვსება ცოტა ხანში და უკვე დაიწყება მის გავზება. ძალიან კარგი. მე ეს ყველაფერი shift click-ით იდეაში ავიღოთ და ეს ყველაფერი barrel და რავი რაც გვაქვს inventory-ში ბარახლო ყველაფერი შეგვიძლია შევყაროთ აქ. ეს ეს, რავი, ეს ეს. და მოდი ასეთ რაღაცას ვიზავ. ამასაც შევიტან აგერ და როგორც ხედავთ, რომ ესაც გაწეთდება ეს drive, ეს იმას ნიშნავს, რომ ვე გაიხსნა და ადგილი აღარა არაფრის მეტი დაასტევი ამ დისკზე და როგორც ხედავთ 4090 კვირაა და ვიღაცა Steam-ს მიფეთქებს. ნუ ესე იგი მოდი ამისას აქ დავამთავრებ. ინტრო გონი მივიდა ნახევარ საათამდე და ამ ეპიზოდში ეს EMI სისტემა მოაწყო და შემდეგ ეპიზოდში შევხედავთ როგორ უნდა მოხდეს ავტომატიზაცია ამ ყველაფერი ორების გადამუშავების და შემდეგ ისევ რო სისტემაში შემოვიდეს. მოგესალმებით, ვიყავი მე ასანი ჯორჯიან გეიმერსთან და ალბათ გვინს ხოლმე კარგად იყავით.